Premierobis candidate parlamentul Tavrobis samokmedo gegma savaraudot dghes sagamos tsarudgens uqo khval biuros rigareshes khdoba danishnuli sadats gegmastan ertad ministrta kabinetis akhali shemadgenloba gaxteba tsnobeli tumtsa manamde irkveva rom dasakmebis akhali saministros gamo byudzhetshi tsvrilebebi shedis nodar chachua mushaobs parlamentshi sadats mosalodneli tsvrilebebi uqo ganikhiles nodar tu aris tsnobeli ra tankhas gamo uqopen akhal saministros Tiahtam tad ghevandeli sagangebo biuros khtomis danishnis mizezi iqo ase vtkvat sheileba itkvas rom iqo byudzhetshi tsvrilebebi romelits gamotsveulia akhali saministros akhali ministris aparatisatvis romelits byudzhetidan unda dafinansdes jerjerobit utsnobia konkretuli tankhebi tu randomi gamoiqopa dasakmebis saministros amaze khval safinanso sabyudzheto komiteti imjelebs tumtsa rogorts dges biuros khtomaze parlamentis tavshdomarem da safinanso sabyudzheto komiteti tavshdomarem gadatskhades dziritad parametrebs da kharzhvis byudzhetis kharzhvis na ეს არ შეეხება, თუმცა ოპოზიცია სამსაკისთან დაკავშირებით მაინც ბევრი კითხვები აქვს. დღევანდელი ბიუროს ძირითადი მიზეზია საბიუჯეტო ცვლილებების დარეგისტრირება, ტექნიკური ცვლილებაა კოლეგებო, ვინაიდან ახალ მთავრობის კაბინეტში შეიქმნა ახალი სახელმწიფო მინისტრის თანამდებობა, ეს არის სახელმწიფო მინისტრი დასაქმების საკითხებში და ბუნებრივია მას სჭირდება აპარატი, მას სჭირდება გარკვეული დაფინანსება, რომ ქონდეს მუშაობის და ფუნქციონირების საშუალება. იქნებ ბატონ მაზურაბმა მოგახსენოს, თუ არის უკვე წარმოდგენილი პროექტი, რაც იქნება განხილვის საგანი. იქნება ახალი სამინისტრო სახელმწიფო მინისტრის აპარატი დასაქმების საკითხებში, ბუნებრივია საჭირო არის ასე ვთქვათ საშტატო განრიგი, რომელიც ბიუჯეტით მტკიცდება, არის ერთა ტექნიკური ხასიათის. დიახ, უკვე კონკრეტული თანხები, როგორც უკვე გითხარით, ხვალ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე გახდება ცნობილი. რაც შეეხება უკვე თავად მთავრობის სამოქმედო გეგმას და ასევე მინისტრთა ახალი მინისტრთა კაბინეტს, უკვე ის დღეს საღამოს მეორე ნახევარში შემოვა აქ პარლამენტში და ხვალდილით უკვე ბიუროს ხდომაზე, ბიუროზე დარეგისტრირდება. ასევე ცნობილია უკვე ისიც, რომ ახალ მინისტრთა კაბინეტს, ახალ პრემიერს და ახალ მინისტრებს რამდენიმე ფრაქციაში მოუწევთ უკვე კითხვების გაცემა და ეს ერთ-ერთი ფრაქცია იქნება ერთობა სამართლიანობისთვის. უკვე შეთანხმებულია და უკვე განაცხადეს იმის შესახებ, რომ ისინი აპირებენ ახალი პრემიერ-მინისტრი და ასევე მინისტრთა კაბინეტის ახალი შემადგენლობა ისინი ფრაქციის ხდომაზე დაიბარონ და რამდენიმე შეკითხვა დაუსვან. კანონმდებლობის თანახმად გათვალისწინებულია შემდეგი პროცედურა, რომ ხვალ გაიმართება ბიუროს ხდომა, ბიურო იმჯელებს უკვე კომიტეტებსა და ფრაქციებზე განხილვის გრაფიკთან დაკავშირებით და განხილვა მოხდება როგორც მთავრობის მიერ წარმოდგენილი სამთავრობო პროგრამისა, ასევე პრეზიდენტის მიერ წარმოდგენილი მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობის და ამის შემდეგ ასევე ბიურო ჩანიშნავს პლენარულ ხდომას, სადაც უკვე დეპუტატები მიიღებენ საბოლოო გადაწყვეტილებას. ფრაქციის ხდომა ჩატარდა, გადაწყვეტილი გვაქვს. ხვალ დავაკვირდეთ ბიუროს მსვლელობას და დავაყენოთ ბიუროს განხილვის წინაშე მინისტრ კაბინეტის ახალი შემადგენლობის დაბარების საკითხი პრემიერ-მინისტრის ჩათვლით. ხვალ ბიუროს ხდომა სავარაუდოდ დღის პირველ ნახევარში გაიმართება და უკვე განიხილება, უკვე დარეგისტრირდება, ასე ვთქვათ, ერთის მხრივ მთავრობის მიერ შემოსული მთავრობის ახალი ინიციატივა და ასევე მინისტრ, როგორც პრემიერ-მინისტრი, ასევე მინისტრთა ახალი კაბინეტის შესახებაც უკვე ხვალ გახდება ცნობილი და უფრო კონკრეტულად უკვე ხვალ შეგვიძლია ვისაუბროთ, თუ როგორი იქნება, როგორ გამოიყურება თავად პროგრამა, ახალი მთავრობის ახალი პროგრამა და ასევე როგორ გამოიყურება მინისტრთა კაბინეტი. საკმაოდ დიდი ინტერესია ამ საკითხთან დაკავშირებით, როგორც პარლამენტში მედიაში და ასევე საზოგადოებაშიც. მას დაველოდოთ ხვალინდელ დღეს და ხვალ უკვე გახდება ცნობილი, როგორი იქნება ახალი მინისტრთა კაბინეტი. გმადლობთ ნოდარ, საინტერესო სამუშაო გველის ხვალ. ეს იყო ნოდარ ჩაჩუა და პირდაპირი ჩართვა პარლამენტიდან.